Alexandru Georgia! Gamarjobat, mi-e să anabit cum ești maqurebleps, ჩემს გულშემატკივარს. Კონტრაქტი რამდენიმე თვის უკან გავაფორმე. წინა წელს გავაფორმე, მაგრამ კოვიდის გამო ცოტა გაიწელა და როგორც იქნა, დაინიშნა 11 ივნისს. Ბელატორი და იოსი ერთი დონია თითქმის. Organizația განსხვავებული, კონკურენტები არიან და კი ვნახეთ ჩენდლერმა რაც გააკეთა ორ წუთ ნახევარში ერთ-ერთი ტოპ მებრძოლი ძალიან დაანოკაუტა. ზოგი UFC მოჭუბარი ბელატორშია, რამდენიმე წელს მერე შეიძლება ისე UFC-ში იყოს. თამაშობენ, ხან იქით არიან, ხან აქეთ არიან. ამიტომ ჩემი აზრით დონე ერთ და იგივე არის. დუგლას ლიმა არის ძალიან გამოცდილი მებრძოლი. ასევე როგორც კამარო უსმანი. საინტერესო ბრძოლა იქნებოდა, მაგრამ ცოტა კამარო უსმანის ბრძოლის სტილი არ მომწონს. სტრაიკერი ვარ მე თვითონ და ჭიდაობა შეიძლება გამოიყენო სანახაობრივად, მაგრამ როდესაც უკვე ერთ და იგივე ხდება 3 რაუნდი, 5 რაუნდი, უკვე მოსაბეზრებელი ხდება ხალხისთვისაც და კეიჯის გარეთ ყოფ ოფი ხალხისთვისაც რა, ვინც იცის და კარგად ერკვევა. დუგლას ლიმა სტილი უფრო მომწონს. ძლიერი დარტყმები აქვს. საინტერესო ურთაბრძოლა იქნებოდა. ვენომ პეიჯი სახიფათო მებრძოლია, მაგრამ თითქოს დაცვა არ აქვს. მოძრავი არის, მაგრამ ისეთ შეტევას აკეთებს. შეტევა შეიძლება გააკეთო, თან დაცული რო იყო ისე. მაგრამ რაღაც რო უყურებ მაიკლ შუბებს დაცვა ნაკლებად არის. როგორი ძლიერი მეტოქეც ახლა დუგლას ლიმა არის, თან ძიმე დარტყმები აქვს როგორც ხელით ასე ფეხით. არ შეიძლებოდა ეგეთი რამე შეცდომის დაშვება, იმიტომ რომ არ გაპატიებს. არაპატიებდა მაგას. შეცდომა დაუშვა და ერთ-ერთი გააკეთა ის რაც უნდა გააკეთებინა. ზედმეტი მოძრაობების გარეშე და გააკეთა კიდევაც ის რაც საჭირო იყო. მე უფრო ბოქსისკენ ვიხრები. ბოქსი მომწონს ძალიან და ჩემი ჩუბი მიმყავს ხოლმე ბოქსით. მაგრამ ეს ფეხით დარტყმები ძალიან მომწონს. და ცდილობ ეს ყველაფერი კომბინირებულად გავაკეთო, მაგრამ ეს დგომიც, ეს მოძრაობაც მაქვს ბოქსის. მე ესე ვფიქრობ და მინდა წავიყვანო ბოქსკენ, იმიტომ რომ უფრო მეტ დროს უთმობ ხოლმე ბოქს. ბოქსის ვარჯიშებს, მაგრამ ახლა უფრო გადარჩული ვარ ჭიდაობისკენ, იმიტომ რომ მოჭიდაობას ხვდები, თან ცოტა ძლიერი სკოლიდან არის, ამერიკან კიკბოქსინგ აკადემიიდან ერთ-ერთი წევრი არის და მოჭიდავი არის, ჭიდაობა აქვს ბაზა, თან აქტიური მოჭიდავი არის. დიდი შედეგებიც აქვს, ორჯერ ამერიკის ჩემპიონია თუ არ ვცდები და უფრო მეტ დროს უთმობ ჭიდაობას ახლა. ერთ ფაქტს გეტყვით, ბოლო ჩუბი ვიჩუბე გერმანიაში. და მოუგე ვიჩუბე 3 რაუნდი. მესამეში ექიმა გააჩერა, დოქტორ სტოპეიჯი ხო? მაგრამ ეგ ბრძოლა არ ჩამიტვალეს. ოუ კონტესტად გადაიტანეს და ეხა მუშაობთ მაგ საკითხზე, რომ ისე ბრძოლა დაიდოს, როგორც წესია, ყველაფერი არის იმისთვის, რომ დაიდოს ეგ ბრძოლა. ჩაოლებდა ექიმა გააჩერა. ხელი ამიწიეს, ჩაოლებრივად იმეთი დაწყებიან დამთავრებამდე გადაცემული არის და როგორც ხდება. კარგად იცით? ეს უშუალოდ მოგე იყო ერთ ორგანიზაციის ფავორიტი და მე ვიყავი ანდერდოგი ალბათ, უნდა წამეგო 100% და მოუგე. რომ მოუგე ალბათ ეს არ მოეწონა თუ რა იყო, არ ვიცი. და ესე რო თქვათ დაჩაურა უნდათ ჩემი, რომ ეს ბძოლა ესე უხეშად წამართვა. თან ქულებითაც ვიგებდი და თან ექიმაც გააჩერა, მოხლით ძიმე დარტყმები ვეყენე, ცხვირი გადახსნილი ჰქონდა ერთი მხარიდან მეორე. და ანუ არ შეიძლებოდა მაგის გაგრძელება, იმიტომ რომ სიცოცხლისთვის ცოტა ისეთ იმას მიიღებდა, რა ქვია, დამაზიანებელ რამეს. ბავშვობიდან, ღრმა ბავშვობიდან ჩემს გარემოცვაში ყველა სპორტი იყო დაკავებული. ჩემი ძმა, мама, ჩემი მთლიანი სანათესაო აქტიურად ჩართული იყო ჭიდაობაში. და მე რატომღაც არ მომწონდა ჭიდაობა და დავდიოდი ფეხბურთზე.
ფეხბურთიდან შემდეგ ჩემი მთავარი მწვრთნელი ვინც არის ახლა ნატლია არის ჩემი აქვს ძველ დროიდან რომ ვილაპარაკოთ ხონდა MMA-ს დარბაზი და გადაწყვიტე უბრალოდ მივსულიყავი და მე ვარჯიშე ვარჯიში რომ დავიწყე თანატოლებთან რო ვისპარინგე და ეს თლიან ვარჯიშებში ჩავერთვი იმდენად გამიტაცა რომ არ ვაპირებდი ამ სპორტში ამას პროფესიულად და ის სერიოზულად ჩართვას მაგრამ ეს პირველი ვარჯიშებზე უკვე იმდენად მის ჟილკა მომეცა და იმდენად მოტივირებული გავხდი რომ სამთვეში გავედი შეჯიბრზე მე ვარჯიშნა სამთვეში მოვიგე და ესე დაიწყო და კიდევ ისეთი ბრძოლები იყო ეს სამყარულო ქართული საბრძოლო ხელოვნება როარ ხრიდოლი რო ქვია ხრიდოლში მონაწილეობდი ხოლმე კიდევ აქტიურად ოღონდ ხრიდოლის ქონა ხრიდოლის წესები და MMA-ის წესები და მე მონაწილეობდი MMA-ის წესებში და რო დავიწყე ვარჯიში ჭიდაობა რატომღაც ჩემად ვერ ვცვლიდი რა არ მხიბლავდა ჭიდაობის ვარჯიშები და ზირთად მე დროს უთმობდი ხოლმე კრივს და ჩხუბს და ეს დროთა განმავლობაში ჩემი კრივის ყველა უფრო გაიზარდა ჭიდაობაც მიყვებოდა ოღონდ ნელი ტემპით და რაღაც ბრძოლებში ცოტა სამყაროში დავმარცხი მაგის გამოც რომ ჭიდაობის ყველაც ნაკლები მქონდა იმის მერ გავიდა დიდი ხანი და უკვე ჭიდაობის სკოლად გამეზარდა როგორც ბოქსის და ფიქრობ ეხა რომ ბოლო ბრძოლიდან ამ ეხა ამ დრომდე ჭიდაობის სკოლა გავზარდე ძალიან დღემდე წვდი და უკვე შემდეგი ჩხუბი იქნება უნივერსალური პარტერშიც რო გაგრძელდეს ჩხუბი პრობლემა არ იქნება და არც განძლეობაზე მექნება პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან მიზანი მართულ და კონკრეტულ ვარჯიშებს გავდივარ. აქედან ვარჯიში რო დავიწყე და პირველი ბრძოლა რომ მოვიგე, ეს პერიოდი იყო მაგრეგორმა რო გაირწყინა და სულ უყურებდი კიდე სხვა კარგ მებრძოლებს და მაშინვე ვფიქრობდი, რომ ეს მეც მინდოდა მათ ადგილზე ყოფილიყავი და ჩემი სახელი იქაც გაჟღერებულიყო და ეხა 9-8 წლის უკან საქართველოში თბილისში ეს MMA იმდენად განვითარებული არ იყო. არც ბევრი შეჯიბრებები ტარდებოდა და ცოტა მკვდარი სიტუაცია იყო. არაფერი არ ხდებოდა, უბრალოდ ვიდექით და ესე უბრალოდ ვარჯიშობთ იმის მოლოდინში და იმის იმედით, რომ ჩვენ დროც მოვიდოდა და ჩემი დრო მოვიდოდა და ჩემს სათქმელს ვიტყოდი. შეჯიბრებები არ იყო, არც თუ იყო ანაზღაურება არ იყო, ესე რომ ვთქვათ, გაჭირვება იყო და ამას მიუხედავად ვარჯიშობდით იმის მოლოდინში, რომ ეს კარგი დრო დადგებოდა და ის ის მიზანი მქონდა, რომ ის ჩემპიონი უნდა გამხდარიყავი. და როდესაც უკვე ეს ჩხუბები ჩავატარე, გამოცდილებაც მივიღე, უფრო მიზანმიმართულად დავიწყე ვარჯიშები, ჩემი ცხოვრების წარმართვა. სპორტი მარტო ის არ არის დარბაზში, რომ შეხვალდი ვარჯიშებ, შენი დღემდე ან დაიწყებოდეს ჯანსაღად და სპორტის ჩარჩოში მოქცეული უნდა იყოს. დილით ადრე ადგომა რამდენიმე ვარჯიში და ეს კარგად იცით თქვენც როგორ ხდება ეს, რომ მარტო სხეულით არ უნდა იყო სპორტში, გონებითაც უნდა იყო ჩაფლული ამ სპორტში, თუ გინდა რომ რამეს მიაღწიო. მე თბილისშიც ვარჯიშობ და ვარჯობ გერმანიაში. გერმანია. ქალაქ კასელში სპორტ აკადემია არის ფენიქსი. გერმანელი ჩემი ტრენერიც მარინკო ნეიმარევიჩი. სოფლიო ჩემპიონი არის K1-ში. ვაუ. ორგზის ევროპის გამოცდილი მებრძოლი არის და ესე რომ ვთქვათ, ის დამეხმარა აქ მოხვედრაში და იქ ვარ გავდივარ ხოლმე სიტყვაზე თუ მაქვს ორი თვე მოსამზადებელი ერთ თვეს თბილისში ვემზადები ერთ თვეს ვემზადები გერმანიაში მაგრამ ეხა უკვე პირველ ჩხუბს ჩავატარებ მინდა რომ ეს კემპი კიდე როგორ თქვა ესე გავზარდო და ჩავატარო ამერიკაში ციქაური გამოცდილება მივიღო ამერიკაში არის ზვიადი ლაზიშვილი, ჩემი აი მეგობარი დღეს უნდა არის. კემპების ჩატარება სიტყვაზე ამერიკაში ან ზვიათან. მინდა რომ ეს გამოცდილება კიდე გავზარდო და ხა ამერიკული
ბოქსი ძალიან მომწონს, ძალიან ხიბლავს და მინდა რომ კიდე რაღაც მეტი გამოცდილება მივიღო დროთა განმავლობაში. მე ახლა ერთ თვეში მივდივარ ჯერ გერმანიაში. გერმანიის კემპიც უნდა გავიარო. და სადღაც ივნისის დასაწყისში უკვე ამერიკაში მომწევს დასვლა. გერმანიაში რო ჩავალ, გვერდზე გადავდივარ ხოლმე, კარგი ამბავს გეტყვით. გეგარდ მუსასი არის ჩემი და ჩემი ტრენერის მეგობარი. საიდანაც მოხდა ჩემი ბელატორში მოხვედრა. ჩემი ტრენერი და მუსასი მეგობრობენ დიდი ხნის მანძილზე და ერთ ახალ ზაფხულს ვიყავით ჩასული. მუსას ნანახი ქონა ჩემი ვიდეოები და ჩემ ტრენერს ეთქვა რომ ჩამოიყვანება და ერთად ვივარჯიშებთ, რომ ჩავედი ერთად ვივარჯიშეთ მის ტიმთან ერთად და ძალიან ძალიან მაგარი სპარინგები ჰქონდა, 15 რაუნდი ვისპარინგეთ. და ეს სიმპათიები. დიახ, ხუთწუთიანები და ეს სიმპათიები ერთ ორივე მხრიდან იყო და თავის მენეჯერს მისცა ჩემს შესახებ უთხრა თავის მენეჯერს და თავის მენეჯერმა ამიყვანა უკვე მენეჯმენტში. მაგარია. მასზე ჭკვიან მებრძოლთან მე არასოდეს არ მივარჯიშია. ჭკვიანესი მებრძოლი არის. და გერმანიაში რო ჩავალ, რამდენი კვირაში რამდენიმე დღე უნდა ვიყოთ ხოლმე ამსტერდამში არის გეგარდის დარბაზი და უნდა ჩავიდეთ ხოლმე და იქ ვივარჯიშოთ ხოლმე. როგორც მოჩუბარი, ისე ადამიანი ძალიან ძალიან მაგარი ადამიანი, მაგარი ტიპი არის. კიდევ საქართველოსშიც მაგარ დემზადები, ჩემი კლუბი ერთ-ერთი ძველი კლუბი არის საქართველოსში. მაგარი ტრენერები ყავს ძალიან და ჩვენ დარბაზში ძალიან მაგარი თაობა იზრდება. ჩემს დარბაზს ქვია ესეთი სახელი ვეფხის ყაოსანი. სადაც ძალიან ბევრი მაგარი თაობები იზრდება, როგორც ადრე, ისე ახლა და კიდევ გაიზრდება. ძალიან დიდი სკოლა არის გამოცდილებით, რო თქვა, თორე ზომით პატარა არის. ეს არის ჩვენ ტრენერების დამსახურება, მინდა ვისარგებლო და გადაუხადო დიდი მადლობა ჩვენს ტრენერებს. თავი ტრენერი არის ანზორ ელიბაშვილი, რომელიც მასწავლის ჩხუბის ტაქტიკას და ჭიდაობას. შემდეგი ტრენერი არის უშანგი გელარურუა, რომელიც პროფესიონალი ბოქსიორი არის. ძალიან მაგრად ფლობს კრივის ხელოვნებას. და კრივს შემასწავლის რურუა. მესამე ტრენერი არის პაატა გიორგაძე, რომელიც შემასწავლის ფეხით ჩხუბს. ეს სამი ტრენერი მყავს, რომელიც ეს კომბინირებულად მავარჯიშებენ და მწურავენ ბოლომდე. და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ. ან UFC-ში უნდა მეჩხუბა, ან ბელატორში უნდა მეჩხუბა და ეს მენეჯერის რჩევით ბელატორი ავირჩიეთ რაღაც კონკრეტული მიზეზების და UFC-ში კამარზე არ მიგიშვებენ, რა ვიცი, кайხნის მანძილს და ბელატორში მალევე არის შესაძლებელი კამარი მოვიგო. როგორ არის ეხა, სადაც ყველაზე მაგრები იქნებიან სიტყვაზე. თუ დროთა განმავლობაში შეიცვლება და ბელატორი გადაიწევს პირველ ფლანგზე, ანუ ესე რომ თქვით, მაინც ხა UFC ხო ჯობნის თავისთავად ეგრეა. სადაც ყველაზე მაგრები იქნებიან, იქით კენ გავიწევი მეც მოკლედ რო თქვა. სამი რაუნდი ჭიდაობა რო გაგძელდეს, უფრო მოსაბეზრებელია, ვიდრე ჩხუბი რო გაგძელდეს, იმიტომ რომ დგომში იმდენი რაღაცა შეთავაზება შეუძლიათ ერთმანეთისთვის და ისეთი საინტერესო რაღაცები შეიძლება გაკეთდეს, რომ პარტერში ვერ გაკეთდება. მაგრამ ჭიდაობა შეიძლება წეგანასთვი გამოიყენო კარგად და ეს ეფექტურად გამოიყენო. ბოლო ჩხუბისას დავიკელი 9 კილო. 9 კილო დავიკელი და ეხა მეტის დაკლება მიწევს, წონა მოვიმატე, ეხა 90 ვარ. მიმაზეც ფიქრობდი 70 კილოგრამში ჩხუბზე, მაგრამ ჩემი ეს ორგანიზმი არ მომწევს დაკლების და ფიზიკურად ვერ დავიკელი. გერმანიაში რო ჩავედი, სადაც თვენახევარი ბრაზილიური ჯიუჯიტსუ ვიყავი დაკავებული. მომწონს ვარჯიშზე, მომწონს ძალიან, კარგია.
به اون رقصه آه. اشتراک اتفاقا چخوبی چخوبی زراست هرون خوبی زود تیتل اینده با انتا ده یا هر که اینده نه ده اگرسی اولی وار خود میشه ده بس فول ماویس ده بخونه تان دورش اسلامه بیت ما کمگیز گمون داشو بولی رو ای اخرس رو وارد خونه و که رو شوی چی ده بیت خونه ارتمانت گیده و مینده خونه زیانه میواقع نخونه درد خونه درد خونه بیگه او چالو ده و کارگاه خونه چی ده و بیس تاو داد سواست ده اخشی شفت خوباشی انتا مکتر بینن و پیاتش رو بس იპოვე بن خونه არა არ გამრო გამოურიცხავ ცოტა ბავშვობაში როცა ჩუბავდი ხოლმე ძალიან ხშირად მქონია მომენტი რომ საბმიშენით დამემთავრებინა მაგრამ არ ვამთავრებდი ხოლმე საბმიშენით ცემას ვაგრძელებდი ხოლმე ჩხუბს ვაგრძელებდი ხოლმე მაგრამ ეხა უკვე მე ესე უყურებ როდესაც საშუალება მოგეცემა რამის გაკეთების და წინ წასვლის თუ და მომეცა გამოიყენე. იმის საშუალება რომ საბმიშენი გავაკეთებ და მარტივად დავამთავრებ ბრძოლას. მიუხედავად იმისა რომ მე ხალხზეც მუშაობ, პუბლიკაზე ესე მომწონს მუშაობა, რომ ხალხს ვაჩვენებ კარგ სანახაობას, მაინც ეს მომენტების გამოყენება მიყვარს ძალიან. ოს და თუ იქნება საშუალება, მალევე დავამთავრებ ფეგრება. Power game planning-ს ვაწყობ მე. ესე ზოგად სტრატეგიას ვირჩევ ხოლმე, ანუ ესე არ ფიქრობ რომ შევალ, ეხა ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ. სიტყვაზე ზოგადად რო თქვა. ჩხუბი მალევე არ მოიგო სიტყვაზე. თავიდან დაზორვითი სამუშაოები წავიდეს და ხელი, ფეხი, დარტყმები მიაყენო. ეგეთ ზოგად რაღაცებს გეგმავ ხოლმე. უშუალოდ ჩხუბში რო შევდივარ ხოლმე, უკვე მაინც თავისი განცდები არის, ემოციები და უკვე ის საქმეში რო ხარ, უკვე რომ მიესალმები და ჩხუბის გზაზე დადგები, უკვე თავარი გეიმ პლანი უკვე მანდ მოდის. The topic for today is what you would like to be when you grow up. ყოველ პერიოდში ყოველ დღეში ამდენიმეჯერ, აუ ყოველ დასვენებებზე სულ ჩხუბობდით ხოლმე, არ ვიცი რატო. უბრალოდ ჩხუბობდით ხოლმე. ალბათ ეს სახელის დამტკიცება, ვინ უფრო მაგარი არის, ვინ უფრო ძლიერი არის, ბავშვობიდან შეკიანი ვიყავი და სულ ჩხუბობდით ხოლმე ყოველ დღე. უკვე შემდეგ სპორტში რო ჩავერთე, MMA-ში სურვილი აღარ მქონდა რო ვინმესთვის დამერტყა ქუჩაში ან ამას ზიანი მიმეყენებინა, უკვე ფიქრები ისე შეიცვალა რომ არ მინდებოდა ვინმესთვის ამის დამტკიცება, ვიცოდი ვინც ვიყავი, რაც შემეძლო და ამას ვაკეთებდი ვარჯიშებზე და შეჯიბრებებზე და უკვე ქუჩაში უბრალო არასპორტსმენ ხალხთან უკვე ინტერესი არ მქონდა. ინტერესს კარგავს. 9 წელია 10 წელია ვარჯიშობ და სულ სამჯერ მაქვს, აღონ ძალიან უკიდურეს სიტუაციებში ნაჩხუბი. ნაჩხუბი ერთი თითოთ დათხმა რა, ეხლა ძალიან არა. ანუ ფილმების ყურება მიყვარს. ეს მომზადების პერიოდებში, როდესაც ვისვენებ ვარჩნამდე, ფილმებს უყურებ ხოლმე. სერიალს ეხლა ვეღარ უყურებ, მაგრამ ძალიან ვიყავი ხოლმე ჩართული სამეფო კარის თამაშებში. კიდე ბევრ სერიალებს უყურებ. ჰობი როგორც საიდა ცოტა რამდენიმე ჰობი მაქვს. თავისუფალ დროს ან ამ დასვენების დრო მაქ ვარჯიში რო არ მაქვს, ან მომზადებას რო არ გავდივარ, მიყვარს მთებში ყოფნა. მარტოც მეგობრებთან ერთად იქაც ცურვა, თოფის როლა, ცხენი ჯირითი და ეს აქტიური დასვენება რა. თოფურია. აა თოფურია. ეტილია ძალიან მაგარი. ბოქსის სტილი მოგწონს. მაგარი. კანელო ახავს ნახსენები ერთხელ, მეც კანელოს სტილი ძალიან მომწონს. ყველა მაგარი ბიჭი ყავს ძალიან, წარმატებებს უსურვებ ყველას, მოკითხვა აქედან ლიანასაც. და ეს გამოკვეთილი კიდე მერაბი მაგარი კაცია ძალიან, მოკითხო მერაბს. მე ეგეთი ენერგიული ადამიანი ნანახი არ მყავს.
ძალიან მეტად ენერგიული არის მერაბი. ერთად თაც გვაქვს ნავარჯიშები, ნატვარინგები და ის მეტად ენერგიული. ერთად ვარჯიშობთ ხოლმე მედალევანი. ეხა ბოლო შეჯიბრისას ვემზადებოდი. ეხა ზაფხულს არა ერთად წაშვან რო ჩხუბი მქონდა, მაშინ ერთად ვემზადებოდით. კარგი ბიჭია ლევანი. ერთად ვაპირებთ კიდე ვარჯიშებს რა. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა ბიჭებო. წარმატებას გისურვებ. კარგად ლევან დიდი მადლობა. ბაგრატ. მადლობა თქვენ. You're listening to Fight Pod Georgia. Weekly MMA podcast with the Cartwellians.